გამრჩეული იყო და მე მგონი ეგ იყო მისი პრობლემა. ეს სურათებიც რომ ნახოთ ბოლო პერიოდის ჭრელი ბავშვია, ასე ვთქვათ. იყო ძალიან ემოციური. პრინციპში ეს ვერ ვიტყვი ამას, რომ ბოლო წლებში იყო ემოციური, ანუ თავიდანვე ეგეთი ბავშვი იყო, რევოლუციონერი. ჩვენ გავყევით, ასე ვთქვათ, მივეცით თავისუფლება და რაც გინდა გააკეთე. უბრალოდ უსაფრთხოდ უნდა იყო, უნდა იყო ღამე სახლში, იმიტომ რომ არასრულწლოვანი ხარ. მეგობრების წრე ქონდა, როგორ იცი, ანუ იცვლებოდა ხშირად მეგობრის წრეები, იმიტომ რომ ცოტა რთული ხასიათი ქონდა. რამოდენიმე შემთხვევა იყო, რომ რაღაცა გამიზიარა და ჩემი აზრი გამოვთქვი უბრალოდ. მე აღარ გეტყვი არაფერს შენო, იმიტომ რომ შენ რომ ხარს არ მიჭერო. ხარს არ მიჭერო და მე ხარს როგორ არ გიჭერობა, თუ მიზიარებ, როგორც მეგობარმა შეიძლება მეგობარმაც გითხრას, რომ ფიქრობ, რომ ესე არასწორია, მეც ესე გეუბნები მეთქი რა. მაგრამ მაინც უფრო ვიყურებდა, როგორც არამეგობარს, ალბათ უფროსი ხარ ჩემზე და ამიტომ გონია, რომ ყველაფერს უფლება გაქვს. სხვანაირად აზრომდებდა, ანუ უფრო დიდურად აზრომდებდა, იმიტომ რომ მეგობრებში ძირითადად უფრო უფროსები ყავდა და მე მგონი მაგიტომ. წინა დღეებში არაფერ, ჩვენ ბათუმში ვიყავით წასულები რამდენიმე დღით და ზოგადად, ანუ აპრილში მოხდა ეს ავარია, სადაც მის მეგობრები მოყვნენ და ორივე გარდაიცვალა ამ ავარიის შედეგად. ნუ ერთი ადგილზე გარდაიცვალა ნიკა და მეორე მისი მეგობარი კომაში იყო დაახლოებით 3 კვირა და შემდეგ გარდაიცვალა. ძალიან ახლო მეგობრები იყვნენ და ძალიან განიცადა ეს ამბავი. და ვიკიც რო გარდაიცვალა, მე ცოტა დაძაბული ვიყავი, მეშინო და ვაკვირდებოდი ძალიან, რომ მეთქი რაღაც დეპრესიისკენ არ წავიდეს ხო, მაგრამ რაღაც ძალიან ისე იყო, მშვიდად იყო და მეგონა, რომ ალბათ გადახარშა ან გამოვიდა. ნუ ძალიან ვერ შეატყობდი, რომ წერდა პოსტებს სულ, აქვეყნებდა მათ ფოტოებს. მაგრამ აი ესე, რომ თელ დღე წიროდა მაგალითად, ან ოთახიდან არ გამოდიოდა, ან რაღაცა, ესეთი რაღაცა არ ყოფილა. ან რაღაცა ძალიან მშვიდად იყო და ალბათ უკვე ფიქრობდა, რასაც გაეკეთებინა, მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ დღიურშიც ესე უწერია, ანუ დღიურიც დატოვა, რომელსაც წერდა 28 დღე და თავის კომპიუტერში ჰქონდა ეს დღიური, არასოდეს არ ეხავდით მის პაროლს და მსგავს რაღაცეები. მე ვფიქრობ, რომ არასწორი მიმართულება აირჩია. ვფიქრობ, რომ შეეძლო სხვანაირად გაეკეთებინა და გადაელახა ეს ეტაპი კრიტიკული. მეგობრებთან ერთად ლაპარაკობთ ხოლმე, რომ აი რომ გადაელახა, როგორ იცხოვრობ და შემდეგ. ვფიქრობ, რომ ფონი მაინც ექნებოდა, რაღაც ეს დეპრესიული და დეპრესიისკენ მიდრეკილებები ექნებოდა წლებთან ერთად, მაგრამ სხვანაირად გადახარშავდა ამას და რადიკალურ გადაწყვეტილებას აღარ მიიღებდა. მე დავმყავდა ფსიქოლოგებთანაც, დადიოდა რამოდენიმე წელი, მაგრამ ბოლოს თქვა, რომ აღარ მინდაო ფსიქოლოგებიო, მე რომ გამიპროტესტა და ზოგადად თინეიჯერები ძალიან აპროტესტებენ ხოლმე ფსიქოლოგთან საუბარს და სიარულს, იმიტომ რომ მიდიან არ ლაპარაკობენ, არ უყვართ ლაპარაკი და უცხო ადამიანთან გახსნა, ზოგადად ჩაკეტილები არიან. მაინც ვთვლი, რომ მოვაკელი რაღაცა ყურადღება. ზუსტად ვერავინ ვერ იტყვის, რა იყო იქ კონკრეტული მიზეზი. შეიძლება ბავშვის ფსიქოლოგიური მდგომარეობაც იყო მიზეზი, რომ ვეღარ გაუძლო ამ იმას რაღაც მოზღავებას, ემოციების, რაღაც ბრაზ, მგონი გაბრაზებული, მე მგონი აი ბრაზი იყო ერთ-ერთი მოტივაცია მისი, ასე ვთქვათ რა. ან შეიძლება შურისძიებაც კი ღიურში ეწერა ისეთი რაღაცა, რომ მეგობრებს მიმართავდა ძირითადად, რომ თქვენ, ნაცი ხარ ამდენად თქვა ეს, მაგრამ თქვენ აუცილებლად ინანებთ ყველა იმ დღეს, როცა უარი თქვით ჩემთან ურთიერთობაზე, როცა არ გამომყევით, როცა ხელი არ გამომიწოდით მე, როცა მჭირდებოდა და მე გთხოვეთ და თქვენ ზურგი მაქციეთ და
მე გავხდები თქვენთვის იდეალური და საუკეთესო მეგობარი და მე ამას კიდევ თუ ესე იქნება. მშობლებს რა უნდა უჩიო ძალიან რთული არის რაღაც კონკრეტული რჩევის მიცემა. რომ თქვა რომ რაღაცები არ დაუშალოთ და უფრო მეტ თავისუფლება მე საერთოდ ხვდები ძალიან რთულია, არაფერს არ უშლიდით ფაქტიურად. მაგრამ ეცადეთ იმეგობროთ შვილებთან. ალბათ ეს არის ყველაზე ისეთი რჩევა, რაც არის განხორციელებადი და ორივე მხარისთვის სასიკეთო, რომ მაქსიმალურად ეცადეთ ემეგობროთ. რაღაც პერიოდები არის, რომ გონია, რომ სადღაც არის წასული. ანუ სადღაც ევროპაში, სადღაც სასწავლებლად. მაგრამ რომ ვერ ურეკავ და ვერ კონტაქტები და ეს ხო რაღაცა მომენტი არის, რომ რეალობას თვალებში უყურებ, ანუ ცდილობ რომ გაექცე რეალობას, მაგრამ რეალურად არ გამოგდის. გიორგი ძალიან ემოციურია და ძალიან განიცდის. ანუ მე განვიცდი, მაგრამ გიორგი უფრო გამოხატავს, ასე ვთქვათ რა. და ცდილობ ხოლმე რომ გადავარწმუნო, არ არის სწორი სიტყვა გადავარწმუნო, მაგრამ რაღაცა იმედი მივცე, რომ მარტო ის არ არის დამაშავე. ანუ ბევრი ფაქტორი იყო ისეთი, რაც რამაც შეუწყო ხელი და პირველ რიგში თვითონ ლენო არის დამნაშავე, იმიტომ რომ ლენომ გადაწყვიტა ეს და ლენოს გადაწყვეტილება იყო. მე და გიორგი ვსაუბრობთ ხოლმე ხშირად. და ვცდილობთ რომ რაღაცა სხვა მიმართულებით სხვა დინება მივცეთ ამ ჩვენს ტკივილს, ასე ვთქვათ რა. იმიტომ რომ ყავს შვილი და ეს არის ჩვენი სტიმული. ძალიან ბევრი რაღაც დამრჩა ლენოს შემდეგ. უამრავი მისი ნახატი, ჩანაწერი, ვიდეო ჩანაწერი, ლექსი. გვერდი გვაქვს გაკეთებული სპეციალურად Facebook-ზე, ლენო არ თქვია. ძალიან ბევრი მიმდევარი ყავს და გადავწყვიტეთ, რომ ლენო იმსახურებს გამოფენას. იმიტომ რომ დაახლოებით 55 ნახატია. და თუ ნანახი გაგეკნება ნანახი, ყველა ნახატი არ არის ეს უბრალოდ ბავშვის დახატული რაღაც. ყველა არის აზრიანი და ყველა არის რაღაცა კონტექსტით. უნდა გავაციფროთ ეს ისი ნახატები ყველა და ონლაინ შოპის რეჟიმში შემდეგ მე უკვე გაიყიდება კიდევს და გამოფენაზე, ანუ რაღაც რამდენიმე ვარიანტს გამოვიტან და იქ პრეზენტაცია იქნება, ასე ვთქვათ. ზუსტად თარიღს ვერ ვამბობ ჯერ, იმიტომ რომ ჯერ ტექნიკურ მხარეებს ვაკეთებ და მის ერთად საყვარელ ადგილას იქნება გამოფენა და დარწმუნებული ვარ, რომ ლენოც იქ იქნება. Her beauty and the moonlight over through you.